უნდა დაიბდოს. Dvalishvili with his grip, fantastic control here against. ბიჭო ისონახე, ეს იაპონელი ადრე დამატყავი, ვიღაცა რაღაც. ბიჭო არ შებოჭოს ე. Working there in the ne-waza. Japanese are very good at controlling and turning with their feet. კაი ბიჭი ხარ, ფეხი აი ეგრე ასწავლე ძმასა, დაუჭირე ფეხი ვეღარაფერს ვეღარ გიზამ. დავაი დილე, გინაცვლე. ვინ არის კაცი ეს დედამოტყავი? ბებერია ვიღაცა იაპონელი. ბებერი არის. ვიდი ერთი მოგიგეთ და. ბიჭო. აუ მართლა არ გაგიფრთხილანდი. გადაავლე ერთი მაგის დედა ვატირე და კომბინატური ერთი გადაჰკარი რა. ბიჭო, არა, შენი აი ვაზარი მისცა. შენი დედა შენი. იპონი მისცა თუ ვაზარი მისცა? იპონი მისცეს ჩემ. როგორ წამოყვა ხან ნიკო ეგრე? სხვა შანსი ქონდა გაქცეოდა. არა, ვაზარი დაუტოვეს. მიდი მაგ. დავაი ბიჭო. რა გაახურეს, რა უნდათ, ხომ მისცეს ვაზარი? ზიო ვაზარი, დავაი დილე, რაღა დაგიკარგია მაგის. ხო აქ შანსი არა? ხო, უნდა მოუგოს ბიჭო, დავაი დაიჭირე რა, მოდი და გადაავლე რა. დავაი დილებ, დავაი, დავაი, მიდი რა. ე იფაფხება ბიჭო, იჭიდავე. ვაზარს აგებ ეხლა, მიდი იჭიდავე შენ მაგის რა. აი აი მიჭი. შიდევის. Now here he's working with his feet. Look at those that control. ნიკელევიჩ არ იყვეს და Before he starts taking that leg out. ამაგერია იაპონელი ხე რა. ფრთხილია რა. ესე დონის მოჭიდავეს თუ აგორავებს ეხლა, ხო სისხლია რა. რაღა უნდა გაუკეთოს ბაზრში. რაღა იაპონელი დააჯახეს რა ვიცი ჩემი. მიდი დილებ ამოარტყი ერთი რა. დავაი ბიჭო, გადადი გენაცვალე და დაახი. ბრუნი რაღაცა ჩაუტარე იპონზე რა. ბიჭო, ან დაიჭიროს ეს დედა. ვერ იჭერს. მიდი ერთი ბიჭო უნდა გარისკო. რა აზრი აქვს ვაზარს წააგებ თუ იპონს ხო? წაგებული რა აზრი? დავაი ძმაო, დამოარტყი. შიდო მისცეს იმასა? რავი მაგარი ბებერი კი არის. იაპონელი გააფრთხილეს. აბა ბიჭო, არა მაგითი არა, მაგას უნდა გადავლება და გადავლება უნდა და ვერ ავლებს. ეხლა ცდილობდა. ჯერ ხო აქვთ დრო ჩიდო? კი, ჯერ არ დამთავრებული არა, ჯერ 2.40 წამი დარჩა აი. მიდი ბიჭო, მიდი რა სიგია ჩემი. დავაი დილება ეხლა. Again, he's in the ne-waza. And this takes a hell of a lot out of an athlete working around in groundwork, especially on კაი, ესე ხე ითვლება. აი ფეხი თუ ამოიღო იმ იაპონელმა მერე უკვე ითვლება. Control the breathing. And again, he's tying it all ახლა up. Osakomi. იჭერს. ვერ გაუგდის ჩემი დედამოყვა That's it, nice and tight there. There is no ოტანკი ვით არის იაპონელი ჩემი. რა მე მანდ თავი რო წამომიდინოს ეხლა რას გავაკეთებ მე და რა ეგრე ადვილი ხო არა. ეგ შეუძლია ფეხებით არა? არა. Fantastic. Well, that was on the card. ფანტასტიკურია.